Sakmi arari orka khalchi, sakmi arari sats. Da, magram ara zarmatebashi da tsislashi. Aba tkvens, gaikhnade. Kargi pomishvenia, kargi da aba tkvensit, khutsit. It's for you. It's a small Georgian gift. It's dagger with the horns. Დამთავრდა კიდევ ერთი ეტაპი ქართულ-ამერიკული ცხნების. ამჯერად შეეხებოდა ეს ცხნები არტილერიას, ანუ მომზადდა გამკვირვებელი და შემფასებელი, ანუ არტილერიის შემფასებელი და ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან ეს ის ხალხი არის, რომელიც შემდგომში თვითონ განახორციელებს სწავლებების ჩატარებას, სწავლებების შეფასებას და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ საქმიანობაში. ძირითადად ჩვენი ამოცანა ამერიკელი სტუმრებისა და ჩვენი იყო, რომ ჩვენი ოფიცრები, ქართული არტილერიის ოფიცრებმა ლამაზად ისწავლონ, როგორ უნდა შეფასდეს თითოეული ქვედანაყოფი.